2019 წლის მცხეთობას ფეტიცხოვლობის დღესასწაული საქართველოს ეროვნული მუზეუმის ოქროს ფონდში დაცული სიწმინდეების ფოტოგამოფენით და ანსამბლ რუსთავის კონცერტით გაიხსნა. მომღერლებმა და მოცეკვავეებმა მაყურებელს ტრადიციული პროგრამა წარუდგინა. Ჩატარდება სვეტიცხოვლში ჯერ წირვა, შემდეგ ბევრი ღონისძიება ეძღვნება დღესასწაულს და ერთ-ერთი მათგანი იყო სწორედ ჩვენი კონცერტი, რომელთაც გაიხსნა სვეტიცხოვლების აი არაჩვეულებრივი დღესასწაული და ეს კონცერტი გამართა საქართველოს კულტურის სამინისტროს ნებით, მისი მოწვევით გავაკეთეთ და კიდევ ერთხელ ულოცავ ქართველ ხალხს ამ დიდებულ დღესასწაულს. Ансамбль Руставис концертс адგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რიგითი მცხეთელები და დიპლომატიური კორპუსი ესწრებოდა. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ ამ კონცერტში მივიღეთ მონაწილეობა და მოგვიწვიეს და ყველა ანსამბლის წევრი არის ძალიან გახარებული, ძალიან ახალბებული, ძალიან სიხარულით შეხვდნენ დღევანდელ დღეს და თქვენ ნახეთ როგორი ოვაციები იყო და როგორ გამოვიდა სიმღერა და ცეკვა ერთად ეს დიდებული სინთეზია და არაჩვეულებრივად მიიღო მაყურებელმა, მე კიდევ ერთხელ მინდა მივლოცო მცხეთელებს აი ეს დიდებული დღე. ყოველი მუსიკალური ნომრის შემდეგ მაყურებელი მომღერლებსა და მოცეკვავეებს სცენიდან დიდხანს არ უშვებდა. Რუსთავისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ამ ღირსშესანიშნავ დღეს სვეტიცხოვლობას გავხსენით სოლო კონცერტით. მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მიულოცო მცხეთის მოსახლეობას ეს ბრწყინვალე დღესასწაული და ჩვენთვის კიდევ ერთხელ ძალიან საამაყოა დღეს ამ ახალ დარბაზში სოლო კონცერტით გამოსვლა და ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, ძალიან დიდი ოვაციები იყო და ულოცავ სრულიად საქართველოს მცხეთიდან დღევანდელ დღეს სვეტიცხოვლობას. პარადოდ უბალეს.
მცხეთის მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი კაპანაძემ მცხეთობა სვეტიცხოვლობის დღესასწაულთან დაკავშირებით ანზორ ერქომაიშვილი და ფრიდონ სულაბერიძე სამახსოვრო საჩუქრებით დააჯილდოვა. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო როგორც სახელმწიფო მუზეუმს, ასევე ცეკვისა და სიმღერის სახელმწიფო ანსამბლ რუსთავს დღევანდელი ამ არაჩვეულებრივი კონცერტისთვის. Გილოცავთ მცხეთობას უეცხოვლობა 2019 წელს, სრულიად საქართველოს უსურვებ მშვიდობას, წინსვლას და რა თქმა უნდა გამთლიანებას. ვისურვებდი კვლავ განმეორებულიყოს არა მარტო მცხეთობას, ზოგადად ესეთი ღონისძიებები, ესეთი ანსამბლი ამ ეროვნული საგანძურის.